ზოგადად ხაფანგებს სქესი არ გააჩნიათ, თუმცა არის ხაფანგების, რომელშიც ქალები უფრო მეტად ებმევიან ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი არის პირობითი სახელით პრინცი თეთრ ცხენზე. ამ ხაფანგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორი მხარე მონაწილეობს. ერთი ეს არის სადღაც ესე მეფის ასულის არქეტიპში ყოფი გოგონა და მეორე მისი უახლოეს გარემოცვა, რომელიც ბავშვობიდანვე ამ გოგონაში დებს რაღაც გარკვეულ ტიპის კოდებს. ერთ-ერთი ასეთი ყველაზე გავრცელებულია, რომ შენ რაღაც საუკეთესო ხარ, ჩვენი პრინცესა ხარ, შენ ჩვეულებრივი ბიჭი არ გეკუთვნის, შენ რაღაც განსაკუთრებულს უნდა ელოდო და ესე მარტივად არ უნდა დათანხმდე რაღაც გარკვეულ ტიპის ურთიერთობებს. ეს ასეთი ტიპის დამოკიდებულება, ასეთი ტიპის კოდების ჩადება გოგოებში ხშირად იწვევს ხოლმე რაღაც მცდარი განცდებისა და მოლოდინის შექმნას. და ეს შენი შესაფერისი არავინა მათ ცხოვრებაზე შესაფერისად აისახება ხოლმე. და როგორც წესი, დასასრული ამ ისტორიას მაინც და მაინც კარგი და სასიამოვნო არ აქვს. Ну, თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ არსებობს, ასე ვთქვათ, ამ ხაფანგიდან თავის დაღწევის რამდენიმე გზა და ერთ-ერთი სხვა შორის ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ამ ხაფანგზე საუკეთესოდ შეიძლება მეტყველებდეს ერთი ესეთი იგავი, რომელიც ხატურ ლიტერატურაშიც არის აღწერილი, ავტორი არ მახსოვს ვის უწერია, მაგრამ სადღაც წერია. და ამ იგავს აქვს ორი დასასრული. ესე იგი, იგავი არის ასეთი, რომ ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობს ერთი გლეხის გოგონა, რომელსაც ჰყავს მამიდა. რაღაც მამიდა დავარისნაირი მამიდა არ არის, ალბათ ცოტა სხვანაირია, თუმცა რაღაცით ჰყავს მამიდა დავარსაც. და ეს მამიდა, მოკლედ, თვითონ არის დასაოჯახებელი, უკვე დაუოჯახებელიც, ასე შეიძლება ითქვას. და ეს მამიდა საკუთარ ამ ნარცისულ ბუნებას მთლიანად გადაიტანს გოგონაზე, თავის ძმის შვილზე, და მას ზრდის ამგვარად, ამ განწყობით, რომ ჰქონდა ხილვა და ამ ხილვის მიხედვით სოფელში, ეს არის სადღაც ზღვისპირა სოფელი, უნდა მოვიდეს დიდი თეთრი გემი, თეთრი იალქნებით, რომელზეც იქნება, რომელიდანაც გადმოვა თეთრთმიანი ახალგაზრდა ოღონდ კაცი, ეს იქნება მეფის შვილი, ხელს თხოვს ამ გოგონას, წაიყვანს შორეულ მოგზაურობაში და ის თავს დააღწევს ამ უბედურებას და ამ სოფელს, სადაც ის ცხოვრობს. გოგონა მოკლედ ელოდება ამ წარმოსახულ პრინცს, მასთან მიდიან თხოვნელები, მისი თანასოფლელები, გვერდითი სოფლელები. ძალიან ბევრი მამაკაცი ცდილობს მისი გულის მოგებას, მაგრამ გოგონა მიცის, რომ მას ის მეფის ასული არის პოტენციური და ის მხოლოდ თეთრ ცხენზე ამხედრებულ უფლისწულს უნდა გახვეს ცოლად. და ამ იგავს აქვს ორი დასასრული, როგორც გითხარით, და ორივე ძალიან საინტერესო არის. მსმენელებმა თვითონ გამოიტანს აზრს ორივედან თავისებურად. ერთი დასასრული არის ასეთი, რომ გოგონა ღრმა მოხუცებულობამდე ელოდება გემს, რომელიც უბრალოდ არ მოვა სანაპიროზე. მისადგომი არ აქვს გემის უბრალოდ ამ სანაპიროზე და არასოდეს არ მოვა ასეთი გემი. და ერთ-ერთი ასეთი ლოდინის დროს ის უბრალოდ გარდაიცვლება. და მეორე დასასრული არის ასეთი, რომ გემი მოვიდა, და ახლა ვთქვათ, რა ვიცი, აი 10 წლიანი ლოდინის შემდეგ გემი მოვიდა, თეთრი გემი, თეთრი იალქნებით გადმოვიდა თეთრთმიანი ახალგაზრდა კაცი, ხელი სთხოვა ამ გოგონას, წაიყვანა და ის აღმოჩნდა, ტყვეებით მოვაჭრე და ეს გოგონა გაყიდა სადღაც შორეულ ქვეყანაში. აი ასეთი ალეგორიული ზღაპარი არის, ასეთი ალეგორიული იგავია, რომელიც სხვათა შორის ძალიან კარგად ასახავს ამ ხაფანგს, რომელსაც პირობითა დავარქვით ჩვენ პრინცი თეთრ ცხენზე. მინდა გითხრათ, ვინც მსგავს ხაფანგში აღმოჩენილ ხართ, ან გრძნობთ თავს, რომ ეს არის თქვენ გონებაზე გარედან მოხვეული ერთგვარი რაღაც კოდირებული ინფორმაცია, რომელიც თქვენ ცხოვრებას
ბევრწილად განსაზღვრავს. ანუ თქვენი ცხოვრება მხოლოდ თქვენ გეკუთვნით, ვერავინ დაგეგმავს ამ პრინცის, ასე ვთქვათ, გარეგნობას, ბინაობას და ასე შემდეგ. და თუ თქვა თქვენშიც ეს არსებობს, ეს რაღაცა სტანდარტი, რომ ასეთი უნდა იყოს ის, ვისაც მე ველოდები, რადგან მე პრინცესად ვარ გაზრდილი, გირჩევთ, რომ გადახედოთ ამ სტანდარტსაც, რადგან შესაძლოა ეს თქვენი დაწესებული სტანდარტი არ იყოს და თქვენში ამ წუთას, ამ ფიქრების დროს, აი ეს თქვენი რეალური ან ჰიპოთეტური მამიდა ლაპარაკობდეს.